თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრს ახალი ხელმძღვანელი ყავს სპეციალური კომისიის წარდგენით თანამდებობაზე კულტურის მინისტრმა მოსკოვის დიდი თეატრის სოლისტი ბადრი მაისურაძე დანიშნა. მარიკა შალიკაშვილი განაგზავს მომამის პირდაპირ ეთერში თემაზე საუბარს. მარიკა, გისმენთ. დიახრე, სარეკომენდაციო საბჭო საკმაოდ მცირე დრო დასჭირდა იმისთვის, რომ მიიღო გადაწყვეტილება. დაახლოებით 15 წუთში გახდა ცნობილი უკვე ახალი სამხატვრო ხელმძღვანელის ვინაობა. ეს არის მოსკოვის დიდი თეატრის სოლისტი ბადრი მაისურაძე, რომელიც ახლა თბილისში არ იმყოფება, თუმცა ის გეგმავს საქართველოში დაბრუნებას და სწორედ თბილისიდან მართავს თეატრს. რაც შეეხება კენჭისყრის პროცედურას, სულ 11 წევრი იყო საბჭოში, თუმცა მხოლოდ 10 წევრმა მიიღო მონაწილეობა კენჭისყრის პროცედურაში. დირიჟორმა ზაზა აზმაიფარაშვილმა გადაწყვიტა, რომ თავისი პოზიცია არ გამოეხატა და აღნიშნა, რომ ეს შეიძლება და ყოფილიყო ინტერესთა კონფლიქტი, რადგანაც კონკურსანტებიდან ერთ-ერთი სწორედ მას ასახელებდა შესაძლო მთავარ დირიჟორად იმ შემთხვევაში, თუ გაიმარჯვებდა. რაც შეეხება ხმებს, ხმები ასე გადანაწილდა: ბადრი მაისურაძემ მიიღო 7 ხმა, 2 ხმა მიიღო მუსიკოსმა ბადრი ბაგრატიონ გრუზინსკიმ, 1 ბიულეტინი კი გაფუჭდა. ბადმენ ბადრი თბილისში არ იმყოფება, მას შევატყობინებთ კომისიის გადაწყვეტილება, სამარჩევნების შედეგებს, დისტანციური მართვა ადეკვატური ვერ იქნება ამ შემთხვევაში და ბატონ ბადრი ფიქრობ, უნდა მიიღოს ის გადაწყვეტილება, რომ გადმოვიდეს თბილისში და უხელმძღვანელოს თბილისის ოპერის და ბალეტის თეატრს აქ ადგილს. ბადრი მაისურაძემ თბილისის სახელმწიფო კონსერვატორია 1999 წელს დაამთავრა, 90 წლიდან კი ის არის იყო ოპერისა და ბალეტის თეატრის სოლისტი. უკვე 95 წელს ის გადავიდა საცხოვრებლად მოსკოვში და უკვე 20 წელიწადზე მეტია ის არის მოსკოვის დიდი თეატრის სოლისტი. ბადრი მაისურაძე არის მრავალი საერთაშორისო ჯილდოს მფლობელი, მრავალი კონკურსის გამარჯვებული და ის ისეთ სცენებზე მღერის, როგორიც არის მილანის ლასკალა, ნიუ-იორკის მეტროპოლიტენი, მოსკოვის დიდი თეატრი, ვენის შტატსოპერა და ბერლინის ოპერა. მადლობა მარიკა, ეს მარიკა შალიკაშვილი იყო.